მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ. დღეს კომენტარებს უპასუხებ, დავიწყოთ მთავარი თემით. მთავარი თემა გვაქვს კალორიები, არის რთული თემა ზოგადად, მაგრამ ახსნი მარტივად და ერიდებიან ხოლმე ამაზე საუბარს, იმიტომ რთული თემაა და ვერ მიყვებიან ადამიანები ხშირად, ან რაღაც ტექნიკურ დეტალებში არ ჩავიხლართებით. მოკლედ, ვეცდები რომ გასაგებად მარტივად ახსნა. ჩვენ გვჭირდება საჭმელი, საჭმელი გვჭირდება ენერგიისთვის. საკვებად ვიღებთ სამ ძირითად რამეს: ცილებს, ცხიმებს, ნახშირწყლებს. ცილები არის კუნთები ჩვენი და აუცილებელია კუნთების განვითარებისთვის, კუნთების არსებობისთვის. როგორც კედელს ჭირდება აგურები, ესე გვჭირდება ჩვენ ცილები. ცხიმები გვჭირდება უჯრედის სტრუქტურისთვის, ანუ ჩვენი უჯრედები შედგება ცხიმებისგან, ასევე გვჭირდება ჰორმონების სინთეზისთვის. ჰორმონებისთვის გვჭირდება ცხიმები და ვწავთ, რა თქმა უნდა, როგორც ენერგიას. და მესამე არის ნახშირწყლები. ნახშირწყალი ბოლოს გარდაიქმნება გლუკოზად და გლუკოზა არის მთავარი საწვავი ორგანიზმისთვის. როგორც მანქანისთვის არის ბენზინი ან დიზელი, ესეთია გლუკოზა, მთავარი საწვავი. ახლა ჩვენ შეგვიძლია დავწვათ, ანუ ენერგია მივიღოთ ცილებისგანაც, ცხიმებისგანაც, ნახშირწყლებისგანაც. ეს შეგვიძლია, მაგრამ ორგანიზმი ძირითადად იკვებება ნახშირწყლებით, ანუ გლუკოზით, თუ საშუალება აქვს. ეს ყველაფერი ბოლოს ჩვენ საკვები, რასაც ჭამთ, გარდაიქმნება ენერგიად. ამ ენერგიას ეძახიან ატპს, ადენოზინ ტრიფოსფატი, რომელიც, ნუ, გარდაქმნას და ვიღებთ სუფთა ენერგიას, მოკლედ. და, ნუ, ბოლოს ამ ციკლის შედეგად მივიღებთ ენერგიას, წყალს და ნახშირორჟანგს. ნახშირორჟანგს ამოვისუნთქავთ, წყალს შარდის სახით გამოყოფთ და ენერგიას მოვიხმართ. ენერგიას მოვიხმართ მაგალითად მოძრაობისთვის, სუნთქვისთვის, გულის მუშაობისთვის, ტვინის მუშაობისთვის, თირკმელების მუშაობისთვის, ღვიძლისთვის და იმისთვის, რომ ვიყოთ თბილად და არ გავიყინოთ და არ მოუკვდეთ. ახლა ჩვენ რაღაცა ენერგიას ვიღებთ, ესე იგი, საკვებით, ხო? და იფიქრეს ადამიანებმა, რომ აი როგორ გავზომოთ რა ენერგიას ვიღებთ, ან რა ენერგიას ხარჯავთ, და ამისთვის შემოდგეს კალორიების ცნება. კალორიების ცნება თავიდან საზღვავდნენ ესე, მოკლედ, რომ დაწვავდნენ საკვებს და რა ენერგიასაც გამოუშვებდა მის წვის შედეგად, იმას ვთვლიდნენ. მერე უფრო უკეთესი გზა მოიფიქრეს, ეს არის, მოკლედ, კალორიების დღევანდელი გაგება, რომელიც ნიშნავს, რომ კალორია არის ის ენერგია, რომელიც საჭიროა 1 გრამი წყლის 1 გრადუსით მოსამატებლად. ანუ 1 გრადუსით რომ გაათბო 1 გრამი წყალი, ეგ არის კალორია. საკვები შეიცავს კალორიას. მაგალითად გაგიათ ალბათ, რომ პური, 100 გრამი პური შეიცავს 240 კალორიას. 240 კალორიას როცა ამბობენ საჭმლების საკვების შემთხვევაში, უმეტესად გულისხმობენ კილოკალორიას. ეს უბრალოდ რომ იცოდეთ, რომ აი კალორია, კილოკალორია, არა, კალორია რო წერია, უმეტესად კილოკალორია იგულისხმება და შესაბამისად შეიძლება იგულისხმოთ, რომ საკვებს როცა ეხება საკითხი, ყოველთვის კილოკალორიას გულისხმობენ. ახლა ყველა საკვები ერთნაირად კალორიული არ არის. მაგალითად ცხიმი ძალიან კალორიულია, მაგალითად 1 გრამი ცხიმი შეიცავს 9 კალორიას, რომელიც ძალიან ბევრია. ალკოჰოლი 7-ს მაგალითად. ადამიანის ორგანიზმი მოიხმარს ამ კალორიებს და ადამიანის ორგანიზმი მოიხმარს კალორიებს ყველაფერში, მოკლედ, ნებისმიერ რამე, რაც ადამიანი აკეთებს, ღირს ენერგია და მოიხმარს ამ კალორიებს. და დღის განმავლობაში, აი რომ დავწვე საწოლზე, არაფერი არ გავაკეთო, რა ენერგიასაც მოвихმარ, ამას ეძახიან ბაზალურ მეტაბოლურ ხარჯს. ანუ პასიურად რა ენერგიასაც ხარჯავ, ამას ეძახიან ბაზალურ მეტაბოლურ ხარჯს, მოკლედ. ბაზალურ მეტაბოლურ ხარჯი კაცებს სხვა აქვს, ქალებს სხვა აქვს, ინდივიდუალურია. გაშინა რა მასისა ადამიანი, მოკლედ, ფორმულაა, რომელიც საკმაოდ რთული ფორმულაა, რომელიც ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში აზრი არ აქვს და გვჭირდება რისთვის, რომ განსაზღვროთ რამდენ კალორიას წვავთ, შემდეგ მრავლდება რამდენ ფიზიკურად აქტიური ხარ. მაგალითად თუ კი
ცოტათი ხარ ფიზიკურად აქტიური, 1.2-ზე უნდა გაამრავლო შენი ბაზალური მეტაბოლური ხარჯი. თუ სუბუქად აქტიური ხარ, 1.3-ზე უნდა გაამრავლო. თუ საშუალო ფიზიკურად აქტიური ხარ, ფიზიკურად აქტიური ხარ, 1.5-55-ზე უნდა გაამრავლო. თუ ძალიან აქტიური ხარ, 1.72-ზე და ასე. თუ სპორტსმენი ხარ, პროფესიონალი, 1.9-ზე უნდა გაამრავლო ბაზალური მეტაბოლური ხარჯი. ახლა აი მაინც როგორ გამოთვალოთ მარტივად, აი ეს ადამიანს აინტერესებს ხოლმე, მაინც როგორ გამოთვალოთ მარტივად ჩვენი ბაზალური მეტაბოლური ხარჯი რა არის. უხეშად რო ვთქვათ, თუ საშუალოდ ფიზიკურად აქტიური ადამიანი ხართ, თქვენი წონა გამრავლეთ დაახლოებით 25-ზე. და აი კალორია დაგჭირდება დღის განმავლობაში. აი მაგალითად, აი გავხსნით კალკულატორს და მარტივი ესე პრეზენტაცია გავაკეთოთ, რომ ვთქვათ მე ვარ ისა 65 კილო და 65 კილო და საშუალოდ ცოტა მეტად აქტიური ვარ რა, აი და ამ შემთხვევაში თუ საშუალოდ მეტად აქტიური ხარ, მაღალ აქტიური თუ ხარ ფიზიკურად, დაახლოებით 35-ზე უნდა გამრავლო, ან 30-ზე. ნუ ჩემ შემთხვევაში ვთქვათ, რომ პროფესიონალი სპორტსმენი არა ვარ, ამიტომ 35-ზე არ ვამრავლებ, 30-ზე გამრავლოთ. უნდა გამრავლოთ 30-ზე. დაახლოებით მე ჭირდება დღის განმავლობაში იმისთვის, რომ არც მოვიმატო, არც დავიკლო, 1950 კალორია. დაახლოებით 2000 კალორია. მაგალითად, თუ თქვენი წონით 50 კილოს და არ ხართ ფიზიკურად აქტიური, უნდა გამრავლოთ თქვენი წონა 25-ზე. დაახლოებით ამ შემთხვევაში გჭირდებათ 1200 კალორია, თუ არ ხართ ფიზიკურად აქტიური. თუ საშუალო ფიზიკურად აქტიური ხართ, უფრო მეტად უნდა გამრავლოთ 30-ზე. ანუ 50 გამრავლოთ 30-ზე, უდრის 1500. ამ შემთხვევაში დაგჭირდებათ 1500 კალორია დღეში, რომ არც მოიმატოთ, არც დაიკლოთ. უხეშად ასე, შეიძლება ცდომილება იყოს 100 კალორია, 200 კალორია და ასე. ასე შეგიძლიათ განსაზღვროთ თქვენი დღიური კალორიის საჭიროება. მაგალითად, თუ ადამიანი არის 90 კილო, თუ გავამრავლებთ 25-ზე, მივიღებთ 2250 კალორიას. ანუ აი ამდენი კალორია უნდა შეჭამოს ადამიანმა დღის განმავლობაში, 90 კილო ადამიანმა, რომ არც მოიმატოს, არც დაიკლოს, თუ არ არის ფიზიკურად აქტიური. ანუ უხეშად რო ვთქვათ, მოკლედ თქვენ წონას ამრავლებთ 25-ზე ან 30-ზე, იმის მიხედვით აქტიური ხართ თუ არა ხართ აქტიური და ღებულობთ რამდენი კალორია გჭირდებათ. ეგ არის უხეში, მაგრამ კარგი გამოთვლა. ახლა კითხვა არის ხოლმე კიდე. აი რას გულისხმობ, როცა მეუბნებიან, რომ აი რას გულისხმობ ფიზიკურად აქტიურობა აქტიურ ადამიანში, ფიზიკურად არაქტიურ ადამიანში? ფიზიკურად აქტიური ადამიანი არის არაქტიური ადამიანი არის, რომელიც მუშაობს იმასთან, მაგალითად კომპიუტერთან, არაფერს არაკეთებს ისეთს და მარტო აი გადის სამზარეულოში, საბაზანოში და ესე აი აუცილებელი, რაც გარდაუვალად აუცილებელია, რომ გააკეთოთ, მაგას აკეთებს მარტო. მეც არფს არაკეთებს. საშუალოდ აქტიური არის ადამიანი, რომელიც 3-5 დღის განმავლობაში, კვირაში 3-5 დღე ვარჯიშობს, მაგალითად სიარული ჩქარი ნაბიჯით, მაგალითად ველოსიპედი სიარული, მაგალითად იოგა. ასევე ადამიანები, რომ მასწავლებლები იმასთან, ვინც შედან რომ მუშაობენ, ქეშერები, სალაროსთან მოლარეები და ეგენი მეტნაკლებად მაინც უწევთ სიარული და მოძრაობა და მიიჩნევა, რომ საშუალოდ აქტიურები არიან. ასევე ადამიანები, რომლებიც გადიან 5000-ზე მეტ ნაბიჯით, მაგრამ 10000-ზე ნაკლებ ნაბიჯით დღის განმავლობაში. როცა ჩვენ ვამბობთ ფიზიკურად მაღალ აქტიური ადამიანი, ჩვენ გულისხმობთ ადამიანები, რომლებიც არიან სპორტსმენები, ადამიანები, რომლებიც პროფესიონალი სპორტსმენები არიან, რომლებიც მუშაობენ, მაგალითად მუშები მაღალ აქტიურში ითვლება, იმიტომ რომ ფიზიკურად მუშაობენ ეს ადამიანები, და ადამიანები, რომლებიც 10000-ზე მეტ ნაბიჯს გადიან. ეგ მიიჩნევა, ან უხეშად რო ვთქვათ, მოკლედ რა, 5000-ზე ნაკლებს თუ გადის ნაბიჯს ადამიანი დღეში, ის მიიჩნევა არაქტიურად.
5-დან 10-მდე მიიჩნევა აქტიურად, 10-ზე მაღალი მიიჩნევა ძალიან აქტიურად. ხო. ახლა ერთი კიდე მნიშვნელოვანი პრინციპია, რომ ჩვენ როცა გვინდა რომ 1 კილო დავიკლოთ, 7700 კალორიით ნაკლები უნდა მივიღოთ, ვიდრე გვჭირდება. ოღონ რა თქმა უნდა ერთ დღეში არა, ერთ დღეში ეგ წარმოუდგენელიც არის. კვირაში მაგალითად, ან ორ კვირაში, ხო შეგვიძლია რომ თუ მჭირდება ვთქვათ, აი მაგალითად მე მჭირდება უხეშად 2000 კალორია დღეში, იმით რომ არც მომემატო არც დავიკლო, მაგრამ მე შემიძლია 500 კალორიით ნაკლები მივიღო ყოველ დღე და ეს 500 კალორიით ნაკლები იქნება დღეში. 500 გამომრავლოთ 7-ზე იქნება 3500 და კიდე გამომრავლოთ 2-ზე, ანუ ორი კვირის განმავლობაში თუ იქნება გამომრავლოთ 2-ზე, ეს არის 7000. ანუ უხეშად 7700 არა, მაგრამ 7000. ანუ ორ კვირაში თუ კი ყოველ დღე მე 500 კალორიით ნაკლებს მივიღებ, ყოველ დამიგროვდება ორ კვირაში 700 კალორიით ნაკლები და ეს ნიშნავს რომ მე კვირაში დავიკლებ 1 კილოს. შეიძლება მე დავიკლო მეტი, შეიძლება მე დავიკლო ნაკლები, მაგრამ მაღალი ალბათობით მე დავიკლებ 1 კილო ცხიმს. ის რაც მაგა აი უცებრო იკლებთ ხოლმე და მეც ვიკლებ ხოლმე, როცა არ ვჭამ, ეგ ძირითადად არის ხოლმე წყალი. ანუ დღის განმავლობაში ადამიანს ამჩნევს რომ კილო ნახევარი დავიკელი, რომ იტყვის. ის წყალია. როგორც წესი ადამიანი იკლებს ხოლმე 60 გრამს დღის განმავლობაში, ცხიმს. ცოტა, მაგრამ მაინც კაია. იმიტომ რომ ადამიანის უმეტესობა როცა დიეტაზე არიან, არიან -500 კალორიაზე. და ეგ არის დაახლოებით 60 გრამი ცხიმი დღის განმავლობაში. ასევე ჩვენ და ვიცოდეთ, რომ მარტო ცხიმს არ იკლებ, როცა იკლებ. იკლებ ასევე ცილებს, ანუ კუნთებსაც იკლებ და იკლებ ცხიმებსაც. ცხიმებს უფრო მეტს, კუნთებს უფრო ნაკლებს, დაახლოებით იკლებ 80 შენ დაკლებული წონა 80% დაახლოებით არის ცხიმი, 20% არის დაახლოებით კუნთი. კუნთის დაკლება ცუდია. ამიტომ არის რომ როცა დიეტაზე ხარ, წონაში დაკლების დიეტაზე მაქსიმალურად უნდა ეცადოთ რომ მეტი ცილა მიიღოთ, რომ კუნთები არ დაკარგოთ. ოპტიმალური წონაში კლების რაოდენობა კვირის განმავლობაში არის 1 კილომდე. 1 კილოზე მეტი თუა არ ითვლება ჯანსაღად, ნახევარი კილოდან 1 კილომდე მიიჩნევა ყველაზე კარგად. ასევე უნდა ეცადოთ, რომ თქვენი წონა გამრავლებული 2-ზე ამდენი გრამი ცილა მიიღოთ დღის განმავლობაში, როცა დიეტაზე ხართ, რათა კუნთები არ განილიოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო. აი ესენი იყო, რის თქმაც მინდოდა და ეხა გადავიდეთ მოდი კითხვებზე, პასუხებზე. და ესეთი ხო, კიდე გავაგრძელებ ამ საკითხებს, თუ გაინტერესებს, მით უმეტეს ჩავშლი მე, ვისაც გაინტერესებს, ამ კიდე კითხვებით დამიწერეთ კალორიებთან დაკავშირებით, რაც გაინტერესებს და მაგებსაც უპასუხებ შემდეგ ვიდეოებში, ჩავშლი ამ თემებს. შემდეგი კითხვა არის, რომ ხო, იოგურტი იგივე მაწონია თუ არა? არ არის იგივე მაწონი, იოგურტი არის იოგურტი, თუმცა გვანან ერთმანეს, ორივე არის ისა ფერმენტირებული ბაქტერიების გამრავლებით. და მაგრამ იოგურტი იოგურტია, სხვადასხვა ფლორებს შეიცავენ. შემდეგი არის, რომ ანუ ჩიყვის ბრალია, ორ სისუსტე რო აქვს ადამიანსო, შეიძლება ჩიყვის ბრალიც იყოს. რა არის ჩიყვის? ჩიყვში გულისხმობ თქვენ ალბათ ჰიპოთირეოზს. უმეტესობა ადამიანი ჩიყვს როცა ამბობს ჰიპოთირეოზს გულისხმობს, თუმცა ჩიყვს ეძახიან როცა ფარსები ძირკვალი გადადებულია. ოღონდ ყოველდღიურ საუბარში ამბობენ ხოლმე რომ ფაილები ჯირკვის ფუნქცია როცა დაქვეითებულია მაგას ეძახიან ჩიყვს. იმიტომ რომ ეგ არის ყველაზე ხშირი. დაღლილობა სისუსტე არის მის მახასიათებელი, წონაში მატება, სიცივის აუტანობა, სრულ ქცევა, კანი მშრალია, თმებიც მშრალია. ადამიანს შეიძლება კონდეს გულისცემის შენელება, ანუ ბრადიკარდია და შეკრულობა. დეპრესია და ცნობიერების აი დაქვეითება, ის ანუ ვერ ხარ ისე როგორც უნდა იყო. აი ესენია ძირითადი
სიმპტომები ფარსებს ჯირკვლის, ფარსებს ჯირკვლის ფუნქციის გადამოწმება შესაძლებელია ტესაშით და FT4, FT3-ის განსაზღვრით ფარსებს ჯირკვლის ჰორმონებით. ეხა შემდეგი. შემდეგი არის სიარული ითვლება თუ არა ვარჯიშად, ითვლება დღეში 5-10 კილომეტრი, გავდივარ 70 წლის ქალი ვარ და 67 კილო ვარ, სიმაღლე 164. ისა თქვენ შემთხვევაში ეგ მე მგონი კარგი ის არის, კარგი BMI-ა, სხეულის მასის ინდექსი ნორმის ზედაზღვართან არის. თუმცა თქვენ შემთხვევაში და თქვენ ასაკის გათვალისწინებით მე ვიტყოდი რომ კარგია. ჰა, აი 1-2 კილოს დაკლება შეიძლება, მაგრამ მნიშვნელოვანი კლება არ გჭირდებათ. 5-10 კილომეტრი სიარული ითვლება ვარჯიშად ნამდვილად, შესაბამისად ესა საკმარისია და ვფიქრობ რომ უნდა შეინარჩუნოთ და ეგ ძალიან კარგია. ხო, კიდე იყო აქ კითხვები, რაც მოვინიშნე. ბიო რეზონანსული კვლევის ეფექტურობაზე იყო. ბიო რეზონანსული კვლევა, ეგ არ არის მედიცინა, ეგ არის ისა ფსევდო მეცნიერება, ანუ მედიცინის კუთხით არა აღიარებული რა. მოკლედ იდეა არის მაგ ბიორეზონანსული კვლევის, რომ ელექტრომაგნიტური გამოსხივება აქვს ყველა ქსოვილს და ორგანოს თავის და მათი ელექტრომაგნიტური გამოსხივების გაზომვა ხდება და მაგის მიხედვით დგინდება რომელ ორგანოს უჭირს და რომელია ცუდად. არ ბევრი კვლევაა ჩატარებული მასზე და მოკლედ არ დასტურდება რომ რაღაცა რომელიღაცა რომელიმე ეგეთი კვლევა რო იყოს ეფექტური და ეფექტურად პოულობდეს რა მნიშვნელოვანს. არა, შესაბამისად ბიორეზონანსული კვლევა არ არის აღიარებული მედიცინის მიერ, არ არის არც ერთი ავტორიტეტული ორგანიზაციის მიერ, მსოფლიო ჯანსის ორგანიზაციის მიერ შესაბამისად არ მიიჩნევა ისა ეფექტურად. და იყო კიდე ისა დიაფრაგმული სუნთქვის დახვეწასთან დაკავშირებით ანა მარიას კითხვა იყო. და ხო, ანუ აქ იმას კი გეტყვი რომ ეგ ჩემი ის არ არის პირდაპირ ის მხარე, მაგრამ აი მოძებნე რამდენიმე ვარჯიში, რომელთაც ყველაზე მეტად ვარჯიშობენ ხოლმე მაგ შემთხვევაში და აი ესე შეგიძლიათ მოძებნოთ ეს ვარჯიშები, აგერ თუ კომენტარში დაგიკომენტარებთ მაგას და ეგ იქნება. ხო, და სხეულის მთელი სხეულის ვარჯიშებია მაგდროს კარგი, როცა დიაფრაგმის კუნთები გინდათ რომ გააძლიეროთ. აი ესეთი ვარჯიშები მაგალითად ამას ეძახიან იმას cat-cow ვარჯიშებს, ამას planks რო ეძახიან, იგივე პლანკას ეგ ვარჯიში არის მნიშვნელოვანი. აჯიმანიასავით რო დგები და აჯიმანიის პოზაში, ოღონდ აჯიმანიას არ აკეთებ, უბრალოდ ეყრდნობი იდაყვებს და ესე რო დგები. ასევე ხიდის გაკეთება, აი ესენი აძლიერებს დიაფრაგმას და ისა აი შეგიძლიათ რომ ეგენი ვარჯიშო და სუნთქი თუ ვარჯიშები კიდე დაგიწერთ რამდენიმეს. შემდეგი საკითხი არის ქრონიკულ ფარინგიტზე რო გითხრათო. ხო, ანუ ქრონიკული ფარინგიტი შეიძლება იყოს გამოწვეული ძალიან ბევრი დაავადებით და ძალიან ბევრი მდგომარეობით. ანუ შეიძლება იყოს ვირუსული, შეიძლება იყოს ბაქტერიული, შეიძლება იყოს ტონზილიტი, შეიძლება იყოს ალერგიული, შეიძლება იყოს გასტროეზოფაგალურ რეფლუქს დაავადების გამო, ანუ სხვადასხვა მიზეზები შეიძლება ქონდეს. ანუ მაგიტომ უნდა დაადგინოთ პირველ რიგში რა იწვევს ამ ქრონიკულ ფარინგიტს და შემდეგ მაგის მიხედვით უნდა მკურნალობა. ანუ როგორია, როცა ყელის ტკივილი გახანგრძლივებული ან დისკომფორტი ყელში, ან ქრონიკული ხველა, რომელიც არის უმეტესად მშრალი. თუმცა ამ მკურნალობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ალერგიული ისტროს მაგალითად ანტიალერგიული პრეპარატებია საჭირო. თუ ტონზილიტია ქრონიკული, ანტიბიოტიკებია საჭირო. თუ კი რამე აღიზიანებს, მაგალითად თუ გასტროეზოფაგალურ რეფლუქს დაავადება, მაშინ რეფლუქს დაავადებას უნდა უმკურნალოთ და ეგ არის საჭირო. ანუ პირველ რიგში უნდა დადგინდეს რა არის მიზეზი და მაგის მიხედვით უნდა მკურნალობა. ამიტომ
ისე ახლა ნუ მომალში შეიძლება გავაკეთო ცელი ვიდეო ამაზე, მაგრამ აუცილებლად უნდა დადგინდეს რის გამოა, რომ სწორი მიმართულებით იყოს მკურნალობა. სიზმრები რა არის ამაზე ჩაწერე ვიდეო და მაგად მაქვს მე ბევრი ვიდეოები და ისა შეგიძლია ნახოთ. ხო, კარგით, ეხლა მოკლედ, ხო, კიდე რა მინდოდა მეთქვა, მინდა მეთქვა კომენტარი გამეკეთებინა ამ დღევანდელ მოვლენებთან დაკავშირებით. რა ვიცი, მე არ შემიძლია რომ არ გავაკეთო კომენტარი. აგერ თუ ყველა რამე ის არსებობდა კითხვის ნიშანი, რომ ესა ეს მთავრობა იქნება ევროპისკენ მიდის რაღაცა, აგერ ეხლა სრულად გამოაჩინეს, რომ არაფერი ევროპა არ უნდათ და ვრჩებით რეალურად რუსეთის პირდაპირ, რაც არის ჩემი შეფასება, ჩემი აზრით არის ტრაგედია მოკლედ. მე მესმის იმ ადამიანებს, ვინც მე განა არ მესმის, რომ ადამიანებს ეშინიათ და იმისიც, რომ ანუ ეს თაობა, მითხოს აი ჩემი ერთი თაობით, ანუ ჩემი შობლების თაობა არის თაობა, რომელმაც ორი ომი ნახა რუსეთთან და ორივეში საქართველოს დამარცხდა და სრულიად მესმის მე ეს შიში, რაც რუსეთის მიმართ არსებობს და ჩვენ გგონია, რომ ანუ რუსეთს თუ არ გავაღიზიანებთ, რუსეთისგან რისკები დაიკლებს. და ამიტომაც მე მგონია, რომ ან დიდ წილად ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა, რომ ოცნება გაიმარჯვა. ოღონდ პრობლემა იმაშია, რომ ჩვენ თუ ჩვენ თავის იზოლაცია მოახდინეთ და მარტო დავრჩით რუსეთის საფრთხის წინაშე, მაშინ უფრო დიდი შანსია სინამდვილეში, რომ რუსეთმა შეგვიტოს. ანუ თუ კი აღარავინ აღარ დავიტოვეთ მოკავშირე და დავრჩით რუსეთის წინაშე მარტოები, მაშინ უფრო დიდი შანსია. და ანუ იმას ნუ იტყვის ვინმე, რომ ანუ რუსეთი ხელში ჩვენ კარგად ვიქნებით. აი ხო, არ ვიცი თქვენ ადამიანებს თუ არ თვალყურს, რაც მოხდა აფხაზეთში, ხო? ანუ აფხაზეთი სრულად დამოკიდებულია რუსეთზე, ხო? ანუ რუსეთისგან ფინანსდებიან ყველაფერი რაღაცა, ანუ არ ყოფნის ეგ რუსეთს მერე. ანუ არ ყოფნის და მოსთხოვა, რომ ოლიგარქებისთვის და რუსი ოლიგარქებისთვის ის ბიჭვინთის აგარაკები, ეს აშენების უფლება მოგვეცო, მისცეს, გააპროტესტეს, მაგრამ მაინც გამოიმარჯვა რუსეთმა. ეხლა აი ეს კანონი შემოაქვთ იმის, რომ ბიზნესი არ დაიბეგროს, რუსული ბიზნესი არ დაიბეგროს, აფხაზური ბიზნესი დაიბეგრება. ანუ რამდენად წამგებიან სიტუაციაში აყენებენ თვითონ ადგილობრივ აფხაზებს და მაგაზეც ერთი ამბები მაგიტო ხდება. ამიტომ ანუ ის ილუზია, რომ ჩვენ რუსეთისკენ წავალთ და ვიქნებით კარგად, ეგ არ არის სწორი. ას აჩვენა ისტორიამ, რომელი ქვეყანაა კარგად, ვინც რუსეთის მონობაშია, რომელი ქვეყანა არის კარგად. ანუ სომხეთს, აგერ სომხეთს ხო ქონდა რუსეთს, რომ უნდა დაეცვა სომხეთი, მაგრამ შეუტია იმან აზერბაიჯანმა და არ დაეცვა, ხო? და აზერბაიჯანმა ამიტომ გამოიმარჯვა. არა და სომხეთის უსაფრთხოებას პასუხისგებლობა ქონდა აღებული რუსეთს. ანუ როგორც მოკავშირე არ არის კარგი, როგორც ბატონი არ არის კარგი, როგორც მტერი არ არის კარგი და რა ვიცი, ანუ მე არ შემიძლია უბრალოდ, რომ ამაზე ხმა არ მოიღო ხოლმე, როცა ვხედავ, რომ მართლა ქვეყანა იღუპება მაგ მხრივ, რომ ანუ არ მოუტანი არაფერი კარგი და რავი, რატო გონიათ, რომ ეხლა მოიტანს კარგს, ხო? და მით უმეტეს, როცა ან მარტოები ვრჩებით რეალურად აი ამხელა საფრთხის წინაშე და რატო? რავი, გულდასაწყვეტია. თუმცა კიდე ერთხელ შემიძლია ვთქვა, რომ მესმის მე იმ ადამიანებს, ვისაც აი შიშის გამო ამან, მაგრამ მე მინდა ამ ადამიანებს უბრალოდ ვუთხრა, რომ ჩვენ თუ მარტონი დავრჩებით რუსეთის წინაშე, ეგ უფრო საშიშია სინამდვილეში. ხო, კაი, მადლობა რომ მისმენთ, მადლობა რომ გაინტერესებთ.
და ვისაც მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ, მადლობა ინტერესისთვის.